ტენიანობა და ნესტი თუ გაქვთ სახლში, ეს კედლის ბრალი არ არის. ნესტი, ობი, ცუდი სუნი, ეს იმის ბრალია, რომ ან არასწორად შერჩეული მასალით გაქვთ დათფუნებული კედელი, მეორე არასწორად დათფუნებულია თვითონ კედელი. რაც შეეხება ტექნოლოგიას, დიდ შეცდომას უშვებს ბევრი და კედლებს ათფუნებს შიგნიდან. შიგნიდან დათფუნების შემთხვევაში გარეთ არ გადის ორთქლი, ეს ორთქლი რჩება სახლში და ეს გამოიწვევს ობს, ნესტს და ცუდ სუნს. რაც შეეხება არასწორად შერჩეულ მასალას, ტენიან და ნესტიან ადგილებში, საქართველოს ტერიტორიაზე ძალიან ბევრი ადგილია ესეთი, აუცილებლად უნდა გამოიყენებოდეს როგორც დამათობელი მასალა ქვა ბამბა, ბაზალტზე დაფუძნებული ქვა ბამბა, მინიმუმ 100 მილიმეტრიანი, ანუ 10 სანტიმეტრიანი და ასევე გარედან უნდა იყოს დაშპაკლული სპეციალური ორთქლგამტარი წებო ცემენტით და ორთქლგამტარი დეკორატიული სალესი მასალით. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ასევე მშენებლობის თაობას მირეკეთ და გავიაროთ დეტალები უკვე ტელეფონით.